დაპირების ამბ სტარტაპერის რუბრიკით გიბრუნდებით საქმიანდელას ეთერში მარიამ გომურაშვილი ნაიგალერის დამფუძნებელი შემოგვიერთდა სტუდიაში და გიყვებით სერვისზე, რომელიც განსხვავებული ფოტოების შექმნას და მათ შორის სხვებისთვისაც ამ საჩუქრის გაკეთების შესაძლებლობას იძლევა. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა წარმოადგენს კომპანია ამით დავიწყოთ და რა სერვისი არის საუბარი? გაგეცნობით პირველ რიგში, მარიამი 20 წლის სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტი და ასევე მუშაობ ოფთალმოქირურგის ასისტენტად. შესაბამისად, ჩემი ყოველდღიურობიდან გამომდინარე, მიწევს, რომ პაციენტების თვალებს დავაკვირდე. სამწუხაროდ, მათ ჯანმრთელობის მდგომარეობას მივხედოთ და რასაკვირველია გავაუმჯობესოთ, მაგრამ თვალშესანიშნავი იყო, რომ ხედავთ მათ ულამაზეს, უნიკალურ თვალებს და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კომპანია არ არის მხოლოდ ის, რომ შევქმნათ რაღაც პროდუქტი და გავყიდოთ და არ გვინდა, რომ ყავდეს მხოლოდ კმაყოფილი მომხმარებელი, გვინდა, რომ ყავდეს ბედნიერი მომხმარებელი, რომელიც ჩვენთან მოვა იმისთვის, რომ შექმნას თავისი უნიკალური თვალების ფოტოსურათები. ჩვენი დახმაღაზია ძალიან მალე, მაქსიმუმ ერთი თვის ვადაში გამოჩნდება თბილისის ერთ-ერთ წამყვა სავაჭრო ცენტრში და რამდენიმე დღეში უკვე გამოჩნდებით სოციალური ქსელების სახითაც და უფრო მეტ დეტალურ ინფორმაციას მივაწვით მომხმარებელს. გადაღების პროცესი მოხდება ყველანაირი უსაფრთხოების დაცვით, რაც არ დააზიანებს ჩვენი კლიენტის, ასე რომ ვთქვათ, თვალის და სამხედველობის ორგანოს. გადაღება მოხდება თქვენ მობრძანდებით ჩვენთან ფოტოაპარატის საშუალებით, მაღალ ტექნოლოგიური ფოტოაპარატის საშუალებით გადაგიღებთ თვალის გარსზე ფოტოს. შემდეგ მოხდება ფოტოშოპით პატარა დამუშავება, რომ ამოვიჭრეთ თვალის ფერადი გარსი, იგივე ირისი, და უკვე მოხდება დაბეჭვდა თქვენ შესაბამისი სურვილის სამეპერს, მოხდება როგორც ფოტოქაღალდზე, ასევე მოხდება 3D სახით მინაზე და ასევე ზომების საშუალებით. ისი დაიწყება ყველაზე პატარა A4 ფორმატიდან და უკვე შემდეგ გაიზრდება მომხმარებლის სურვილის სამეპერს. საბოლოო ჯამში, გარდა იმისა, რომ დავადგენთ თუნგელთან თვალის ფერს ან რაღაცა, ეს დეტალები იქნება გამოკვეთილი. ფოტო, რომელსაც თქვენს მომავალ კლიენტებს ამოუბეჭდავთ, მასზე დატანილი არ ამე თუ ეს ჩვეულებრივი ფოტოა, მარიამ, რამაც აგიყვანათ, თუ შეიძლება ვთქვათ, მაგალითად დაატანოთ წარწერები. კი, წარწერები რა ფერია? კი, მინდა აღვნიშნო, რომ ეს იქნება როგორც ინდივიდუალური მხოლოდ ერთი ირისის გამოხატვა, ასევე შეგვიძლია ჩვენ საყვარელ ადამიანებს, მეუღლეებს, შეყვარებულებს გავაკეთოთ თუნდაც ორი ირისის ფოტო ან სამი და ასე შემდეგ. ეს უკვე თვითონ მომხმარებელზეა დამოკიდებული. რასაკვირველია, წარწერის გაკეთება შეგვიძლია, თუ რაღაც ასაჩუქრე იქნება. რასაკვირველია, ამ ყველაფერს ჩვენ შევძლებთ. ოფთალმოლოგიასთან ერთად ფოტოგრაფია როგორ დააკავშირეთ და თქვენ ხართ უშუალოდ ამ პროცესში ჩართული, თუ რა ტიპის კომპანია შედგა საბოლოო ჯამში იდეიდან, რომელიც თქვენმა საქმიანობამ გაგიჩინა? 4 წლის წინ მოგზაურობდი იტალიაში სახალწლო პერიოდში და ერთ-ერთ ძალიან ცნობილი ბრენდების გვერდით აღმოაჩინა ეს მაღაზია, რომელიც მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მეტად დანათებდა, იმიტომ რომ იყო საკმაოდ ცოცხალი ფერები. თან ახლა ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ალბათ უფრო მეტადაც მიიქცია ყურადღება. წელიწადნახევრის წინ დავიწყე ამ გეგმაზე მუშაობა ჩემს მეგობრებთან ერთად. ისინი არაოფიციალურად არიან ჩართულები და მეხმარებიან, ესე მოტივაციას მაძლევენ, რომ ყველაფერი კარგად გამოვიდეს. ჩართული მე დავასაქმებ ჯერჯერობით მხოლოდ ორ ადამიანს, რადგან გვექნება მხოლოდ ერთი სტენდი, მაგრამ დროთა განმავლობაში იმედი მაქვს განვითარდებით, რადგან გონია, რომ თუ რაღაც ოცნება გაქვს, მთავარია იმის გჯეროდეს, რომ ეს ოცნება რეალურია და თუ გამოვიდა ვიღაცას იტალიაში და ნიდერლანდებში, რატომ არ შეიძლება რომ ჩვენ გამოგვივიდეს საქართველოში? თავიდან დავიწყებთ, რასაკვირველია, მე და ჩემი მეგობრები დავასაქმებთ რამდენიმე ადამიანს და შემდეგ გავფართოვდებით. რამე სპეციფიური, ახსენეთ, მაღალტექნოლოგიური ფოტოაპარატი, რამე სპეციფიური მიდგომით ჭირდება გადაღება, თუ ეს არის უბრალოდ სურვილზე და შემდეგ შესაბამის ტექნიკა მოიძიეთ და ისე განახორციელთ? რა პროცესი გაიარეთ იმისათვის, რომ იტალიაში გაჩენილ იდეას შემდეგ მოყოლო და შედეგი, როცა რამდენიმე თვეში ვნახავთ სავაჭრო ცენტრში ამ სერვისს? კი, ჩემი მეგობარი გახლავთ ოფთალმოქირურგიული ინსტრუმენტების ინჟინერი, მასთან ერთად დახმარებით ჩვენ შევქმნით აპარატი, რომელიც ასევე იტალიაში არის. უბრალოდ ჩვენ მქონდა მხოლოდ ფოტოსურათები, რომ ეს აპარატი რას მოიცავდა. მასთან ერთად შევქმნით აპარატი, რომელიც მოიცავს ასევე სამედიცინო დანადგარებს, ეს არის ნიკაპის დამაფიქსირებელი, რომ არ იმოძრაოს მომხმარებელმა, თუნდაც იგივე შეგხვდება თუ ხართ ნამყოფი ოფთალმოლოგთან კონსულტაციაზე, რომ არ იმოძრაოს. კი, და დაცული არის ეს, რომ მაქსიმალურად დაბნელებული სივრცე შევქმნათ და ფოტოაპარატის გადაღების დროს განათებამ მაქსიმალურად კარგად გამოაჩინოს თქვენი თვალის ფერი. აჰა.
ანუ რეალურად მე რომ მომინდომა თუ არ მექნება შესაბამისი მოწყობილობა აწყობილი, თვად ასე მარტივად ვერ გავაკეთებ. შესაძლებელია რა საკურველი ეს ყველაფერი ელემენტარი ჩვენი მობილურითაც უცადოთ და გადავიღოთ, მაგრამ იმდენად ხარისხიან პროდუქტს ვერ დავდებთ, როგორც ამ აპარატის საშუალებით არის შესაძლებელი. ბეტონო, წარმატებას გისურვებთ. მე მინდა რომ ეს მაგრამ ხო ძალიან ორიგინალური და კარგი ამბავია და მარტო რატომაც არა, მარიამ გომურაშვილის სიტყვებს გავიმეორებ, რომ ის რამაც იმუშავა იტალიაში და აღმოჩნდა, რომ იყო ყველაზე ნათელი და ფერადი სივრცე. ცადოთ და უნდა იმუშაოს საქართველოში. ია გალერე დამფუძნებელი, წარმატებებს გისურვებ მარიამ და წარმატებები მას და მის მეგობრებს, წარმატებები მის სტარტაპს.